მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. აი ეს ტარო ნახეთ, აი ეს სალვადორ დალის ტარო. ასეთ თემაზე. ვინ არის დამნაშავე თქვენს უიღბლობაში? ვინ არის დამნაშავე რომ არ გიმართლებთ? Და აგრეთვე რა ბუმერანგი მიეწევათ თქვენს მტრებს და აგრეთვე თქვენი მტრების დაბლოკვა. ნახოთ აბა, რამდენად არის შესაძლებელი ეს ყველაფერი. ვინ არის დამნაშავე რომ უიღბლო ხართ, რომ არ გწყალობთ ბედი, ასე ვთქვათ. ნახოთ აბა, ვინ არის დამნაშავე, ვინ არიან ეს ადამიანები? Მოდით პირველ რიგში დავსვათ შეკითხვა, თქვენ როგორ ხედავთ ტარო, ხო? Თქვენ როგორ ხედავთ ტარო? ნახოთ აბა, არ შემიშალოს ხელი სანთელმა. Როგორ ხედავთ ტარო თქვენ? აი ეხლა რა მდგომარეობაში ხართ? თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. განცდებში ხართ, თითქოს რაღაცა დაინგრა, ჩამოგეშალათ, ცა დაინგრა. Ცა დაგემხოთ თავზე თუ რა ვიცი. ამოვიდა კოშკი მოკლედ. Ხართ აი ასეთ მდგომარეობაში. Ძალიან დიდ განცდებში. Რომ ფიქრობთ, რომ რამე შველება, რომ არაფერი აღარ მიშველება და ასე შემდეგ, ჩემო კარგებო. Სანამ ცოცხლები ვართ, ჩვენ შეგვიძლია ყველაფრის შეცვლა. Ასე რომ ამოიღეთ ასეთი ფიქრები თავიდან და ზუსტად ეს განსაცდელი, რაც მოვიდა ახლა თქვენ ცხოვრებაში, ხო? ეს განსაცდელი თქვენ მიგანიშნებთ, რომ უნდა შეცვალოთ კურსი. Და თქვენ იძულებული გახდებით, გინდათ თუ არ გინდათ, თქვენ შეცვლით თქვენს კურსს. Როგორი რა გზითაც მოდიოდით აქამდე, იმ გზამ არ გაამართლა უბრალოდ. Ახლა უნდა შეცვალოთ კურსი, შეიცვალეთ გზა. Ესე იგი, ვინ არის დამნაშავე? Იმაში რომ თქვენ უიღბლო ხართ, მოდით ასე ვთქვათ. Ჩვენს უიღბლობაში სხვას უნდა დავადანაშაულებთ, ეს არის ჩვენი ჯგუის ბრალი და არავისი ბრალი არ არის. Უბრალოდ ვიღაცებს ვენდეთ და მათ იცარგებლეს. მოდით ვნახოთ აბა, ვინ არიან ეს ადამიანები? Აი თქვენს, თქვენი გარემოცვა ვნახოთ, თქვენი გარემოცვა, როგორ ხედავ სალვადორ დალის ტარო თქვენს გარემოცვას. როგორი მფარველობა ყავთ? ღვთის სახით ნახეთ, ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა სამყაროდან, როგორი მფარველი ყავთ? თქვენი მფარველი ანგელოზი. ნახოთ აბა, ვინ არიან ეს ადამიანები, ვინც თქვენ ხელს გიშლიან? ხელის შეშლა ჩანს როგორც თქვენს რომანტიკულ ურთიერთობაში, ხო? Ну романтиულ ურთიერთობაში ჩანს პირველ რიგში ხელის შეშლა. Დაშორება, აი ამ ვიღაცის ენაზე, ვიღაცის ცუდ ჩარევაზე, აი უხეში ჩარევა ჩანს თქვენს შორის. ტუზის კვერთხები და ვნახოთ, აი აქ ჩანს პიროვნება. Რა ურთიერთობა ქონდა თქვენ ამ ადამიანთან, შეხედოთ. თქვენ ცხოვრებაში იყო ადამიანი, რომელთანაც იყავით ბედნიერი. Ეს როგორც აი ღვთის მადლი, რაღაც ისე ჩანს ეს პიროვნება თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. Და აი სწორედ აი ამ ვიღაცის ჩარევა, უფრო სწორად ეს პიროვნება არ ჩანს თავისუფალი. Მე მგონი ამ პიროვნებას ოჯახი ყავს, ხო? ეს პიროვნება არ არის თავისუფალი. Და ვნახოთ აბა თქვენთან ურთიერთობა როგორ ჩანს. თქვენთან ურთიერთობა ამ პიროვნების შეცდომა დაუშვა ამ პიროვნებამ, რომ თქვენთან დაიჭირა საერთო. იმიტომ რომ ეს იყო გრძნობებს აყოლა, ნამდვილად თქვენ შორის იყო დიდი გრძნობები, ეს იყო მისი მხრიდან გრძნობებს აყოლა და უბრალოდ თვითონ შევიდა შეცდომაში და თქვენ შეგიყვანათ შეცდომაში. ეხლა ვნახოთ ჩვენ თქვენი გარემოცვა როგორია. თქვენი გარემოცვა ეს ადამიანები. ეს ადამიანები ვნახოთ აბა, რა უნდათ თქვენგან, როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილები. როგორ გიშლით ხელს წინსვლაში, ამას შეხედეთ. ხმლები ამოდის. წინსვლაში გიშლით ხელს
ადამიანები თუ ადამიანები ვნახოთ, ვინ არის ეს კონკრეტული ადამიანი, ვინც უშგიშლით ხელს. ვინ არის ეს კონკრეტული ადამიანი? Ეს კონკრეტული ადამიანი არის მამრობითის ქესის წარმომადგენელი, რომელიც პირდაპირ ხელშემშლელია თქვენი ურთიერთობის. Ურთიერთობის ჩამშლელი, შემშლელი. Ai nachet? Heli șeușala, tu când sunt ieri tu bas. Dar rogor demonii se am ovit ai sadamiani. Ho, ai vrut să concret ulip ironeba. Vnahot rau urti ieri tu bagac, tu când ai am ironeba asta în apa. Vnahot rogor demonii se am ovit ai vrut să. Rau urti ieri tu bagac. E sadamiani, tu când îți vorbi din gasulia. Gasulia ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ თქვენ გერჩით. Თქვენ გერჩით, აი თითქოს არ უნდა რომ ბედნიერი იყოთ. Ნახოთ აბა ამ პიროვნებას როგორ ხედავს ცალკე. Ამ პიროვნებას შესაუცარია. Ეს პიროვნება თქვენთან არის დაკავშირებული რაღაცა კარმული ძაფებით. Sădăți arunăți ahuidăt, ai gdevnit, tavisi picrebit, fizicurat, azrobrivat, gishlit hels, bednireba și gishlit hels, ai concretul ipironeba. Rogor, avadm copii se ceans, avadm copii suli sa damiani ceans, am așa hedet? Avadm copii suli sa damiani. Șeprobilia ragața ai, demonitari șeprobilicit, ișmachitari șeprobili, ișmacheuli adamieni, da. Ai zborot, eba, e zboma tu ragața, tviton, ampironebas da azia, nepsta, moglavs, da amigere, da, moglavs ampironebas, e ragața bogma. Ho, amitom, modit, ilocet, mistuis, imitoro, oveli gadarcenili, adamianistuis, cven, samaro, gvagil doveps, nu ragața, bonus epiticit, cveni loc epita, Cero ჩვენ ers davlotsavt samqaros es ukharia da mosons chveni sakcieli. Amiton ar dagvaviqs chveni mteriz una sheviqvarot da vizrunot misi sulis gadarchenaze. A es pirovneba romelits ekhla amovida tken chkhovrebashi romelits gishlit tkens bednierebas ushlis khels. Bevri simtsare gakhsot misgan da kidev ganakzobs. Ai nakhit kidev ganakzobs. Ეს როგორც გამაფრთხილებელი არკანისი ამოვიდა ამ პიროვნებისთვის, რომ თუ ჭკუას არ მოუხმობს, შეიძლება გადავიდეს სხვა განზომილებაში. Ღმერთმა შეუნდოს. Მოდით ახლა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას. Სამომავლოდ როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას, მაგალითად მიმდინარე წელი ვნახოთ. Შევეკითხოთ სალვადორ დალის ტაროს, ხო? Ნახოთ. Ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას მიმდინარე წელს. Ოღონდაც ეს ემოციები მოიშალეთ თქვენ, იმიტომ რომ დამშვიდით, დაწყნარდით, ყველაფერი გადავიდა წარსულში, ეს ტკივილი, სულიერი ტკივილი დამარცხდა და გადავიდა წარსულში, დამშვიდით. Მომავალი უკვე თქვენს ხელთ არის. Თქვენი სული მოკლებულია რაღაცა სიმშვიდეს. Აი ნახეთ. Da, ჩანს კიდევაც თქვენ გაძლიერებული ჩანხართ და აი ეს სიტუაცია რომელმაც მოიკლა თავისი თავი ასე ვთქვათ, იმოქმედა, იმუშავა, გაგამწარათ და აი დასრულდა ეს პროცესი. დასრულდა, დაპატარავდა, დაპატარავდა და გადავიდა წარსულში. Თქვენ ჩანხართ ეხლა გაძლიერებული, ხედავთ ხო? Აი გამარჯვების სიმბოლო რუნები გაგიგიათ? Ერთ-ერთი რუნა, გამარჯვების სიმბოლო არის დადგმული აი ამ რაღაცა სიტუაციაზე, რომელმაც თქვენ მოგიტანათ დიდი უსიამოვნება ცხოვრებაში. Ანუ დამარცხდა უკვე აი ეს რაღაცა სიტუაცია, გაშავდა, დაპატარავდა და წარსულში გადავიდა. თქვენ კი ჩანხართ გაბწყინებული, გასხივოსნებული და ბედნიერად. ეს არის მომავლის არკანი. თქვენ ჩანხართ როგორც ძლიერი ქალი. Აბა ვნახოთ ამ ძლიერ ქალს როგორ გაუმართლებს მომავალში, ვნახოთ. Დიდი წარმატება მოდის თქვენგენ, ჩემო კარგო. Მოიჩქარეს კი არ მოდის, მოიჩქარეს თქვენგენ დიდი წარმატება. Ეს არის მე7 არკანი და ქვია ეტლი.
მზად იყავით აი ამ წარმატების მისაღებად. თქვენ ნამდვილად იმსახურებთ მას. ეს თქვენ ხართ კვერთხების დედოფალი, მისტიური ქალი. Უკვე ამდენი გამოცდილებით დაბრძენებული და დაჭკვიანებული ქალი. Მაგრამ ემოციებს ებრძვით ხო? უარყოფითი აზრები ხო? გიდრიალებთ თავში და ეს დროდადრო მოდის თქვენს მეხსიერებაში და ამგიტივდებათ ხოლმე. Ხო, აი, ამას ებრძვით. Და რამენაირად უნდა ეცადოთ ან ფსიქოლოგთან მიდით, რამენაირად ეცადეთ დამამშვიდებლები დალიოთ და გაუშვათ წარსულში. Და მხოლოდ პოზიტივზე იფიქროთ. Პოზიტივი. Პოზიტივი შემოუშვით თქვენ ცხოვრებაში. Ვნახოთ პოზიტივს, როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ. Თქვენ გადადიხართ მეორე მდინარის მეორე ნაპირზე, აქ ჩანს ექვსიანი ხმლები. ექვსიანის ხმლები ჩანს. Წარსულის აი ეს ცუდი მოგონებები რჩება წარსულში და თქვენ გადადიხართ მეორე მშვიდობიან მხარეს. ვიღაცა გეხმარებათ. Აი ამ სამშვიდობოს გადასვლაში ვიღაცა გეხმარებათ, შეიძლება სამყარო გეხმარებათ, შეიძლება სამყაროს შეიძლება ვიღაც ადამიანის ხელით გეხმარებათ სამყარო. თქვენს გვერდით დგას ეს ადამიანი. ეს ადამიანი არის მამაკაცი. მამაკაცი და თქვენი თავისუფლება ჩანს. თქვენი თავისუფლება და აი ფეხზე დადგომა ჩანს, იცით? აი ფეხზე დგებით. თქვენ ცხოვრებაში ქონდათ რაღაც ესეთი პერიოდი, რომ ფსკერს ქვემოთ იყავით. Თქვენ ამას გრძნობდით, რომ ფსკერს ქვემოთ იყავით. Და ეს ეხლა უკვე ხართ ამოსული და უფრო ბევრად ამოხვალთ კიდევ და ჩანს აი ეს წარმატება, რომ გაძლიერებულით ჩანხართ. წარმატებაც მოდის. კვერთხების დედოფალი. დედოფალი ხართ უკვე. Და აბა ვნახოთ კიდევ მომავლიდან თქვენთვის. ისევ ჩანს ეს კაცი. ეს ავანტყოფი კაცი. სანამ ცოცხალი იქნება, ალბათ დროდადრო გამოჩნდება ხოლმე, მაგრამ თქვენ უკვე იმდენად გაძლიერებული ჩანხართ მომავალში, რომ აი ეს კაცი უკვე ვერაფერს ვეღარ დაგიშავებ და საერთოდ არაფერი აღარ იქნება თქვენს თვალში ეს პიროვნება, იცით? ნოლი. ნოლზე ნოლი იქნება, იმიტომ რომ თქვენს გვერდით ჩანს ვიღაც სხვა ადამიანი, სხვა პიროვნება, სხვა მამაკაცი, რომელიც აი როგორც მფარველი ანგელოზი ისე ყავთ. როგორც აი მფარველი, როგორ გითხრათ? ფარი. ზურგს გიმაგრებთ, გვერდით გიდგათ როგორც მეგობარი. ყველანაირად. და ვნახოთ აბა სამყარო რას გირჩევთ ამ სიტუაციაში. Სამყარო გირჩევთ აი ამ სიტუაციას, აი ამ აი სიტუაცია ზუსტად ახლა თქვენი მდგომარეობა. პიროვნება რომელიც ახლა თქვენ ცხოვრებაშია გაუფრთხილდით, მას უყარხართ და ის გაგიყვანთ სამშვიდობოს და ჩანს კიდევაც აქ. შეყვარებულები. აი კიდევ ჩანს კვერთხების რაინდი. მამაკაცი რომელმაც იცის რომ თქვენ ხართ მისი. დარწმუნებული ამაში. და გრძნობები აქვს თქვენს მიმართ. ის მოაბიჯებს თამამად. მისი ნაბიჯები არის გარკვეული და მტკიცე. და ვნახოთ აბა მისგან როგორი ბედნიერება მოდის თქვენკენ. სხვათა შორის ეს მამაკაცი იმისათვის რომ თქვენ შეგინარჩუნოთ უწევს ბრძოლა აი იმ პიროვნებასთან რომელიც წელან ამოვიდა დემონის სახით. იმასთან მოუწევს დაპირისპირება აი ამ პიროვნებას, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში როგორც თქვენი მეგობარი, როგორც თქვენი მფარველი ანგელოზი. თქვენ ამ პიროვნებამ უნდა დაგიცვათ აი ამისგან. აი ამისგან. მიხვდით ხო? და ვნახოთ აბა როგორ ხედავს აი ამას ყველაფერს კარტი. როგორ ხედავს ტარო ამას ყველაფერს, როგორც ღვთის მადლი. რაღაც დიდი ბედნიერება მოდის თქვენკენ. და თქვენ ამას იგრძნობთ დაცულობას, იცით? დაცული იქნებით ძალიან ისე სანდოდ. და არ არის გამორიცხული სხვათა შორის, რომ თქვენმა ლოცვამ გამოიღოს შედეგი და ის პიროვნება, რომელმაც გაგიმწარათ ცხოვრება, რომ დაფიქრდეს. და მე ვფიქრობ, რომ გამოსწორდება ეს ადამიანი, თუმცა უკვე გვიანი იქნება, თქვენ ეს ვეღარ დაგიბრუნებთ. ნახოთ აბა შევხედოთ.
თქვენ მაინც იყურებით უკან. Რაღაც წარსულისკენ, წარსულის ფიქრები, წარსულის მოგონებები მაინც გახსენდებათ ხოლმე დრო და დრო, ხო? Ნახეთ, თქვენი წარსული, რომელიც არის უკვე დაპატარავებული და წარსულში გადასულია. Თქვენ წინ იყურეთ ჯობს, იმიტომ რომ წინ გელოდებათ დიდი ბედნიერება, დიდი წარმატება, დიდი სიხარული. Ეს წარმატება ეს წარმატება ჩანს აი აქ. Წინ, ხელის გულზე. Თქვენთვის. Და ვნახოთ ბოლოს. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო? Კეთეთ ორ წელიწადში. Თქვენი სიხარული, თქვენი პოზიტივი. Როგორ ხედავთ ტარო? Ნახოთ. Გამოყატეთ თქვენი შავერტილება, როგორ მოგწონთ სალვადორ დალის ტარო? Მომწერეთ. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ ტარო ორ წელიწადში. Რა შეიცვლება თქვენკენ? Რა შეიცვლება თქვენკენ? Თქვენ ვერაფერს ვერ დაგიშავთ, ეს ადამიანი მორჩა უკვე ამთავრებს თავის манипуლირებას თქვენზე. Დასრულდა უკვე მისი, აი ნახეთ, ცრემლში ჩანს ბუმერანგი გამოჩნდა. ორ წელიწადში გამოჩნდა აი ამ პიროვნების ბუმერანგი. Რომელმაც თქვენ დიდი გულის ტკივილი მოგაყენათ ორ წელიწადში. Ხოლო თქვენ როგორ ხედავთ, აბა ვნახოთ. თქვენ ხედავთ ორ წელიწადში კმაყოფილი ფინანსურად, მატერიალურად. Da, იცით როგორი სიტუაცია, როგორც აი кошмарული სიზმარი, кошмарული სიზმრიდან რომ გამოდის ადამიანი და მადლობას რომ ეთქვის ღმერთს, რომ ღმერთო რა კარგია, რომ ეს სიზმარი იყო და არ იყო ცხადი. Აი რაღაც აი ესეთი გამოსვლა ხდება თქვენი, რაღაცა სიახლე, ახალი სუნთქვა იწყება თითქოს თქვენ ცხოვრებაში. Და ვნახოთ ეს ახალი მეორე ცხოვრება რა ღვთისფარველობა უზარმაზარი. ღვთისფარველობა გაქვთ. Da, ვნახოთ ამ ღვთისფარველობის ქვეშ ყოფი თქვენ, როგორ გამოიყურებით. Რვიანის მონეტებში გამოიყურებით, კი ბატონო, ეს მშვენიერია. Ну, იცით რა არის უკვე, იმდენად არის ჩამზარი თქვენში ეს სევდა რაღაცა, დაკომპლექსებული ხართ უკვე, რომ გიჭირთ იცით ამისი დაძლევა. Დრო და დრო, მაგრამ თქვენ გადაგარჩენთ ტაძარი. ტაძარი გადაგარჩენთ, შვება. ლოცვაში მერჩი სამყაროს მიმართ საუბარში ისაუბრეთ, სამყაროს ესაუბრეთ. სამყაროს ესაუბრეთ, აი თქვენს ფიქრებზე, თქვენს დარდზე ესაუბრეთ. მას ხოლოდ გაიხარდება. აქ ჩანს თქვენი უკვე ქრონიკულში გადასული სევდა. მიუხედავად იმისა, რომ მომავალი ყველაფერ კარგ სიკეთეს გთავაზობთ, თქვენ მაინც წარსულში ხართ ნაწილობრივ ჩარჩენილი. ამიტომ რას გირჩევთ ამასთან დაკავშირებით ტარო ვნახოთ. რას გირჩევთ? ნახეთ. ისევ და ის ამოვიდა წარმატება, ეტლი. ჩქარობს თქვენგან წარმატება და სიხარული, შემოკარგებო, რა გაქვთ სანევიულო. Წარსულში გადავიდა ის ყველაფერი ცუდი. Და რაღა გაქვთ სანერვიულო? Კიდევ ამოვიდა ღვთისფარველობა, ღვთისშეწევნა, სამყაროს დანადგომა, ამას შეხედეთ. Როცა ღმერთია ჩვენთან, რისი უნდა გვეშინოდეს? რისი? Ჩვენ არასოდეს არ ვართ მარტო, განსაკუთრებით ის ადამიანები, ვისაც გვწამს ღმერთის არსებობის. Ღმერთი ეს სამყაროა, სამყაროში ვართ ჩვენ და სამყაროა ჩვენში. Თუ ადამიანს სამს ღმერთის, ის მარტო არასოდეს არ იქნება, თუნდაც უკაცრიელ კუნძულზე აღმოჩნდეს. რაც უფრო გვწამს ღმერთი, მით უფრო დიდი მადლი მოდის მისგან, ეს დაიმახსოვრეთ. რაც უფრო მეტად ესაუბრებით ღმერთს, სამყაროს, მით უფრო მეტად გეხმარებათ თქვენ და მით უფრო მეტად გვეხმარება ჩვენ. ყოველ მხრივ გვაძლევს ენერგიას, წარმატებას, შეწევნა მოდის ღვთისგან. Ამიტომ გწანდეთ ღმერთის, იწამეთ უზენაესი ძალების არსებობის, იწამეთ ხალხო. ვნახოთ ახლა და თქვენი იღბალი.
ძალიან ისე სწრაფად ამოვიღე. მიგვინეთ, როგორც სწრაფად ამოვიღე, ისეთივე დაუდევარი პასუხი მივიღე. ამიტომ პაროსთან არ შეიძლება ისეთი რაღაცა. Aba vnachod, tkveni irbali, ho, tkveni irbali, samomavlot, tkveni irbali, samomavlot, vnachod, aba. Tkveni irbali, samomavlot, kur kredavt, tkven, salvador dali staro. Qvela kal suharia, lutsa esmistro, mazze sheqvarebulia mamakatsi, qvela suharia, tkvenze sheqvarebuli mamakatsi amovida. Nakhet? Შეყვარებული. Შეიძლება ისე იყოს შეყვარებული, რომ სმაც კი დაიწყოს. Რომ რაღაცნაირად დაიმშვიდოს თავი. Აბა მისი სურვილი, აი მისი სურვილი, თქვენთან ერთად ყოფნა. Დაოჯახების მიზნით, სხვათა შორის. Სერიოზული მიზნით. Აბა ვნახოთ, თქვენ ცხოვრებაში ეს იგი შემოდის პიროვნება, მომავალში. Ვნახოთ, თქვენი ერთად ყოფნა. Სასწაულია. Ერთ ოჯახად ყოფნა. Ეს არის ათიანის მონეტები. Გარდა დაოჯახებისა, აქ არის უზარმაზარი წარმატება. Უზარმაზარი. Იმედია, რომ თქვენ არ დაიბნევით ამ წარმატების დროს, რომელიც თქვენ გელოდებათ სამომავლოდ. Არ დაიბნევით, გაწონა სწორდებით. Ცოტას ილაპარაკებთ, რამდენადაც ეს არის ღვთისმადლი. Ვინც არ უფრთხილდება ღვთისმადლს, ის კარგავს მას მალევე. Ამიტომ მოგიწოდებთ, რომ შეინარჩუნოთ ეს ღვთისმადლი, რაც შეიძლება დიდხანს დუმარეთ. Მხოლოდ თქვენ გეცოდინებათ, რომ ეს არის ღვთისმადლი. თქვენგან მოდის, მოიჩქარის. Და ვნახოთ აბა თქვენ ამ ღვთისმადლის ფონზე, როგორ ხედავთ. Კი ბატონო, ისევ და ისევ ჩანს თქვენი სამშვიდობოს გადასვლა, სამშვიდობოზე გადასვლა. დიალოგი ჩანს, ძალიან გაგვიგრძელდა. Dialogi ჩანს ვიღაც პიროვნებასთან, რომელიც არის გარდაუვალი, რომ რაღაცა გაირკვეც საბოლოოდ. Ხო, მოკლედ არ მისცეთ ადამიანებს უფლება, რომ თქვენ ცხოვრებაში აფათორონ ხელები და თქვენ ცხოვრებაში ჩაყონ ცხვირი. ძალიან ერევიან თქვენ ცხოვრებაში, მინდა გითხრათ, ძალიან ერევიან თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ, აი ძალიან ერევიან თქვენ ცხოვრებაში ადამიანები. რატომ აძლევთ ამის საშუალებას? Არ მისცეთ საშუალება, ჩემოკარგებოდა. Ეხლა მაინც ისწავლეთ ჭკუა და ილაპარაკეთ ცოტა. Ეს წარმატება შეინარჩუნეთ, გირჩევთ, ეს წარმატება შეინარჩუნეთ და აი ესეც ნახეთ, დიდი ბედნიერება. Აი დაწყვილება ჩანს თქვენი და თქვენზე შეყვარებული ადამიანი. Აი ესეთი კარტი ამოვიდა თქვენთვის. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. Დიდი მადლობა, რომ ისმინეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის. ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577-343. Vimeureb 599 577-343. Damiregat, damimesijet, davtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensavi shegitvebze. Ai ase ideba taro. Ase da tkven dasvalt shegitvas. Me amovigeb ert arkans da tkvens tvalzin gavshiprav. Ra amovida. Uf, sheqvarebuli adamian. Შეყვარებული ადამიანი ამოვიდა, მამაკაცი. მოფრინავს. Კარგი შემოგარგებო. Ასეთნაირად დასრულდა ჩვენი საუბარი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალში ხვედრამდე.